გამარჯობათ, მე დღეს გასწავლით თუ როგორ უნდა გადმოვწეროთ Bandicam-ი. აი ჩვენ შევალთ, აქ დავწერთ bandicam.com download. დაველოდოთ. აქ პირველს მე აღარ გადმოვიწერ, რადგან მაქვს გადმოწერილი. ისე აქ უნდა დააჭიროთ. აი აქ. რომ დააჭერთ, თქვენ გადმოიტანთ ეკრანზე. აი აქ. მერე მიცემთ გახსნით და თქვენ თუ გინდათ რომ თქვენი ხმა ისმოდეს, უნდა შეავსოთ აი ეს ოთხი. აი ეს ოთხი. მერე უნდა მიცეთ მომართვას. თუ თქვენ ქართულზე გვაქვთ, ეწერება მომართვა. თქვენ აქ მიცემთ მესამეს. აი აქ მეოთხეს და დააჭერთ ოკ. სულ ეს იყო მეგობრებო, თუ მოგეწონათ ვიდეო დაალაიქეთ, თუ არ მოგეწონათ და მიეცით დისლაიქს, გამოიწერეთ არხი. ნახვამდის შემდეგ შეხვედრამდე.